მხოლოდ და მხოლოდ რომ ვინმე მართქვას მერე რომ ჩვენ იქ რაღაცას ვაშავებდით, რაღაც ხულიგნობას ჩავდიოდით, აი არიან აქ კიდე ჩვენი მეგობრები, ახალგაზრდები, ჩვენი თანამებრძოლები და ყველას ვთხოვთ რომ მათ გარეშე მხოლოდ მე, დაჩიცაგურია, ჯაბა ჯიშკარიანი და ირაკლი კორძაია წავალთ, აი ჩვენ არაფერი არ გვაქვს საერთოდ. შეიარაღებულები ვართ ერთადერთი რუპორით, რომლითაც იქ ჩვენ ხმას გავაგონებთ მიშა სააკაშვილს, სადაც არის. მეტი არაფერი, მივდივართ მხოლოდ და მხოლოდ სამი ადამიანი, რათა გამოვხატოთ ჩვენი კანონით მონიჭებული უფლება, გამოვხატოთ პროტესტი ტროტუარზე, გზასაც არ უკეტავთ, მხოლოდ აზრი უნდა გამოვხატოთ ჩვენი. ჩვენ მიგვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ამინა რობაკიძის, რომელიც დღევანდელ დღეს მოკლეს და 5 წლის თავია და არც ერთი ადამიანი არ არის დასჯილი ამ ყოლობასთან დაკავშირებით, ასევე სანდრო გირგვლიანის, ზურაბ ვაზაგაშვილის, გიორგი გამცემლიძის პლაკატები. ჩვენ გამოვხატავთ ჩვენთვის კანონით მოზიდული, როგორც ქართული კანონმდებლობით, ასევე საერთაშორისო კონვენციით, რომელზეც საქართველო არის მიერთებული. ეს არის ჩვენი უფლება გამოვხატოთ. პარლამენტის წინ აქციის ჩატარება 50 დანაშაული დაკავებულიყო სამი. გასა მანქანაში ყველა რა, სამი მანქანაში. რატო არიან? რა და რა კანონი არის? არ ვაკეთებ კომენტარს. კანონი დაარღვე. რა კანონია და რა კანონი დაარღვე? აი ერთი აგეჩასე რა. არ გინდა აქ, გამოიყვანე რა. ჩასი მანქანაში. რო დაიყვანა გაყვა რა. ამას ტელეფონი. კამერის გარეშე ვარ. არა, კამერა, კაი, არ მინდა გადი. კამერის გარეშე. აუ, არა, გაძია. გაწეულია, ჰა. მოიცით რა ახალი გამოსაბამისა ადმინისტრაციული ორგანოების წინ მიტინგის ჩატარება არის დანაშაული. დაარღვიეს ეს კანონი და აქედან გამომდინარე მივიღეთ ყველა ზომები რა.